მოგესალმებით ეთერში რადაცემა ბარიერი სტუდიაში მუშაობ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი ჩვენ დღეს დაუბრუნდებით შრომის კოდექსის განხილვას როგორც იცით შრომის კოდექსში შესაძლებლობები შედის რამაც აზრთა სხვადასხვაობა და ნებათა ხელვა გამოიწვია განსაკუთრებით ესახება სამუშაო დროს და ზეგანაკვირთური სამუშაო დროის ლიმიტის დადგენას ბევრმა ეს ისე გაიგო თითქოს რამდენიმე ადგილზე მუშაობა შეიძლება მათ აუგრძალონ ამ თემაზე გვექნება დისკუსია დღეს გადაცემის პირველ ნაწილში და ჩვენი სტუმრები იქნებიან კონტერის თავი ადამიანის უფლებებისა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის სოციალური პოლიტიკის პროგრამის დირექტორი მოგესალმებით კოდენ მადლობა გადაცემაში მოვდენებისთვის ირაკლი კუპრაძე სამოქალაქო აქტივისტი მოგესალმები ირაკლი და სერგო ჩიხვაძე ჯანდაცვის პოლიტიკისა და მართვის სპეციალისტი მოგესალმებით სერგო მადლობა გადაცემაში მოგზავნებისთვის ბატონო კოდე თქვენგან დავიწყებ რადგან როგორც ვიცით თქვენი ორგანიზაცია ჩართული იყო განხილვაში ამ პროექტის დიდი განცხადებაც გააკეთეთ და იქნებ თქვენი აზრი გვითხრათ ხარს უჭერთ ამ ცვლილებებს შრომის კოდექსში რომელმაც ესეთი დიდი უარყოფით რეაქცია გამოიწვია დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა იმისთვის, რომ დროს უთმობთ ამ საკითხის განხილვას, იმიტომ რომ რეალურად დღეს ხდება ის, რომ აგორებულია დიდი კამპანია, რომელიც მიზანმიმართულად აკეთებს დისკრედიტირებას სხვადასხვა მედია საშუალების გამოყენებით, ჩანასახშივე ამ კანონ პროექტისა, ამ ცვლილებებისა და პირდაპირ ცრუ ალბი ინფორმაცია ვრცელდება სხვადასხვა მედია საშუალებების მხრიდან და რაღაცა იქნება ესეთი პანიკა საზოგადოებაში ძალიან ბევრი ადამიანი საზოგადოების დიდი ნაწილი არის ფაქტობრივად მოტყუებული შემიძლია პირდაპირ თქვა და ძალიან რთულია ამ რაღაცა დეზინფორმაციის ზღვაში რაღაც ფაქტებით ისაუბრო ჩვენ განცხადება რომ ეს თქვენ ახსენეთ რეალურად იყო განმარტება ჩვენ ერთ ხელ მივიღეთ მონაწილეობა ერთ შეხვედრაში ორი კვირით ადრე გამოგვეგზავნა ეს კანონპროექტი კომენტარები წარმოადგინეთ და შეფასებას არ გავუკეთებია ჯერ ამას მომავლისთვის ვაპირებთ ამ ეტაპზე გვაქვს უბრალოდ განმარტებითი განცხადება გავაკეთეთ იმ ყალბ ინფორმაციაზე. მაგრამ მოდით ჩვენს პაყოლებელსაც აუხსნათ კიდევ რა ასახება ეს ცვლილება. ანუ რა ასახება ეს ცვლილება პირველ რიგში უნდა ვთქვათ ალბათ რა საჭიროება არის ამ ცვლილებების რა ანუ რა პრობლემების წინაშე ვთქავთ. როგორ წესი შრომის საკითხებზე შრომელების პრობლემებზე როცა საუბრობენ განსაკუთრებით ბოლო დროს საუბარია მხოლოდ შრომის უსაფრთხოებაზე რომ თუ გასაგებიც არის პირდაპირ ადამიანის სიკვდილთან და გარდაცვალებასთან არის დაკავშირებული ხოლმე და რაღაცა მედიაც ამას იტაცებს ხოლმე და შრომის მას შრომის საფრთხეს მართლა პრობლემები ბევრია, თუმცა რაღაცა დადებითი პოზიტიური ნაბიჯებიც ჩანს, თუმცა შრომის საფრთხეა არ არის ერთადერთი პრობლემა, რაც აწუხებს შრომელებს და მაგალითად ვაუბრებთ სერვის სექტორის შრომის საფრთხეა გაგებული ეს როგორც ფიზიკური საფრთხეა ადამიანების დასაქმებულების ეს მეორე ხარისხოვანია მაგალითად კონსულტანტებისთვის სუპერმარკეტებში, ხო, მათ აწუხებს ესეთი პრობლემები, როგორც არის არანორმირებული სამუშაო დღე ზეგანაკვეთური შრომა, ფაქტობრივად ულიმიტო შესვენების, დასვენების, შვებულების გარეშე მუშაობა, რაღაცა ესეთი უსამართლო და ექსპლუატაციური პრაქტიკები, როგორც თვალთვალი და ეს кейსები და ეს საქმეები ჩვენ ორგანიზაციას გვაქვს და თქვენც არაერთხელ გაგიგიათ ალბათ სხვადასხვა სუპერმარკეტებში, ხო? ესეთი პრაქტიკები სამართლო ჯარიმების პრაქტიკები და ასე შემდეგ არსებობს ესეთი მოძრაობა არამონობას Facebook გვერდიც აქვს და იქ ალბათ ათასობით ადამიანია ყოფილი თუ დღესაც ხო რეგულირდება ეს კანონით რა აი ეს საკითხი რაც თქვენ ჩამოთვალეთ ანუ რეგულირდება თუმცა აღსრულების მიმართულებით არის პრობლემები და კანონპროექტი ცვლილებები თვალისწინებს მათ შორის აღსრულების მექანიზმების გაძლიერებას კონკრეტულად შრომის ინსპექციის გაძლიერებას აქამდე შრომის ინსპექცია მაგალითად შრომის ინსპექციას ევალებ ხოლმე შრომის უსაფრთხოების აღსრულება და არა შრომის კოდექსის და შრომის უფლებების დაცვა ადგილზე ახალი კანონპროექტის შრომის ინსპექციას ექნება უფლებამოსილება რომ შევიდეს და იგივე აი ესეთი პრაქტიკები აღმოფხვრას მაგალითად ხო ანუ რო გავაგრძელოთ იგივე სტაჟირების ინსტიტუტიც ძალიან პრობლემური ამ ქვეყანაში და საერთოდ დაურეგულირებელია. სტაჟირებასთან დაკავშირებით იცვლება ვადები, ხო, როგორც ის. ანუ არა მარტო ვადები, ანუ ფაქტობრივად შემოდის იგივე გარანტიები სტაჟირების ეტაპზეც, რაც აქვს შრომელს, რომელიც დასაქმებულია. კონკრეტულად ну, ყველა ის შრომითი უფლება, რომელიც მას გააჩნია რა. ხა, არა, როგორც ის ეგ პრობლემა იყო, რომ დიდხანს ყავდოთ ხოლმე სტაჟირებად. ხო, ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა რაც არის სტაჟირო. ეგ იყო სამი თვე, მაგრამ ხა მაგალითად გუშინ ბიზნეს დამსახურებელთა ასოციაციამ გაავრცელოთ ორთვე განცხადება, რომ რატო უზღუდავთ სტაჟიორებს უფლებას, რომ მათ იქნებ სამ თვეში ვერ ისწავლეს და უნდა 6 თვე ისწავლონ. კი ბატონო, ეს ერთ მნიშვნელოვანი კიდე ერთხელ მეორებ ჩვენ არ უნდა დაგჭირდეს დაბრჭილება, რომ ყველა მოხს ვემხრობით, უბრალოდ
პრინციპის დონეზე ბევრი საკითხს ვემხრობთ ამ გამოპროექტებისა, მაგრამ შეიძლება კონკრეტულად სტაჟირების მიმართულებით პრობლემა ის არის, რომ სტაჟირების ინსტიტუტის იდეა რაც არის კვალიფიკაციის ამაღლება და პროფესიული ზრდა, ხო, ეს აბსოლუტურად უგულებელი ყოფილია და საქმეების ადგილებზე და სტაჟირები მაგალითად დამოკვალიფიციებული დამლაგებლებისთვის სამთვიანი და ექვსთვიანი სტაჟირების პრაქტიკები არის, რაც აბსოლუტურად ცდება ლოგიკა სტაჟირებისა და ეს აბსოლუტურად დასარეგულირებელია და რაღაცა ტიპის რეგულაციები ამ მიმართულებითაც შემოდის. ანუ იგივე მძიმე ინდუსტრიებშიც, გუშინ ჯიათურაში ვიყავი და ხშირად მიწევს იყოფნა და ნუ ძალიან მძიმე მდგომარეობა არის შრომის პირობების თვალსაზრისით და მოკლედ ეს პრობლემები საკანონმდებლო დონეზეც და აღსრულების მიმართულებითაც რჩება პრობლემებად და კანონმდებლობის მიზანი არის სამუშაო დღესთან დაკავშირებით კონკრეტულად როგორ ჩამოყალიბდა ფორმა, ანუ რა იქნება საბოლოოდ. ანუ სამუშაო ამ ეტაპზე, ანუ შემოთავაზებული ცვლილებებით, რომელიც შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით მომზადდა, შემოთავაზებული ცვლილებით განესაზღვრება 40 საათი სამუშაო დრო, 8 საათი კვირაში, 8 საათზე განაკვეთური. დღეს ესეთ სიტუაცია, რომ ძირითადად 40 საათი კვირაში დამატებით 8 საათი შეუძლიათ ზეგანაკვეთური მუშაობა, მაგრამ ყველას ეხება თუ არ ეხება ეს გადაწყდა თუ არ გადაწყდა. არა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ გადაწყდომაზეც არც არის აქ ერთი პრინციპების დონეზე განსახილველი სხდომაც კი სხდომა იყო, შეხვედრა გაიმართა, რომ ის მონაწილეობას იღებდა ბიზნეს ასოციაციის. არა, მაგრამ უნდა მიიღოს. კი ბატონო, ბიზნეს ასოციაციის წევრი რა არის, როგორც მე ვიცი, მე შეიძლება თითქოს მხოლოდ მაღალი რისკის თან დაკავშირებით. ეგ მაღალი რისკსაც გულისხმობ თქვენ გულისხმობთ ამ ორ სამსახურზე ერთდროულად მუშაობაზე. ანუ რომ გამოვყოთ ახლა, ერთი არის ეს ჭერის დადგენა სამუშაო დროზე, რომელიც განისაზღვრება ამ ცვლილებებით, რომელიც უნდა განიხილოს კიდე რაღაც. ანუ დამატებით კვირაში 8 საათი შეუძლია იმუშაოს. ზეგანაკვეთი ვიდრე 8. კი ბატონო, ეს ერთ სამუშაოზე, თუმცა ამ ეტაპზე შეუძლია სხვა სამუშაოზე მუშაობა ცვლილებების თანახმად. კი ბატონო, გასაგებია. რაც შეეხება ამ ორ სამუშაოზე ერთდროულად მუშაობას, ეს ცვლილება შეეხება მხოლოდ იმ დასაქმებულებს, რომლებიც მუშაობენ, რომელთა სამუშაოც ეხება ჯანმრთელობასა და სიცოცხლეს ადამიანების და ამოქმედება მხოლოდ მას შემდეგ, რაც განისაზღვრება მინიმალური ხელფასი, რაღაც ადეკვატური მინიმალური ხელფასი, ეს ფორმულირებაც დასახვეწია თავად კანონში, რომ რამდენიმე დათქმა არის, რომელიც საოცრებად უნდა შესრულდეს მანამ სანამ ეს კონკრეტული პუნქტი შევა ძალაში. გასაგებია, ბატონ სერგო, თქვენ რას ფიქრობთ კონკრეტულად ჯანდაცვის სფეროზე მუშაობთ თქვენ?